çok şaştı. Փոխարուլի վար իմիշա რომ ნამდვილად დღეს ეკა მომილოცა დღევანდელი დღე და მასაც მინდა მოულოცო აი სულ მოკლე ხანში გამარჯობა ჩვენ ოცნება ჩვენი რაც მინდა ყველა ქართველს რომ გავემარჯვა და გამარჯვებას უსურვებ ყველას. მე გავხდი ბატონ ილიას ოჯახის წევრი მას შემდეგ რაც გადავწყვიტე რომ ყოფილიყავი ფოთის მაცხოვრებელი და ამიტომ დღეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ აი ძალიან დიდი დღე როგორც არის დედა ღვთისმშობლის დღე და ღვთისმშობელი არის სწორედ საქართველოს მფარველი. იმელოცა ბატონი ილიასის. ბატონი ილია ფოთის კოლორიტია. ეს არის უსაყვალესი ადამიანი, პედაგოგი, რომელსაც ბევრი თაობა ყავს აღზრდილი და ძალიან დიდი ამაგი აქვს ფოთისთვის. ძალიან უყვართ ფოთელებს და ძალიან იამაყება და მეც მიამაყება, რომ ესეთი ახლობელი ოჯახი გახდა ჩემთვის ბატონი ილიას ოჯახი და მე მას ულოცავ დღევანდელ დღეს და ულოცავ სრულიად საქართველოს. ulოცავ ფოთს და მინდა ვისურვო, რომ დედა ღვთისმშობელი როგორც ფარველობდა საქართველოს ყოველთვის ყველანაირი ძნელბედობის განსაცდელი ჟამს. აი ეხლა დედა ღვთისმშობელი იქნება ჩვენი ფარველი.